Well, I think it's worse. ჩემი აზრით ვითარება ახლა უარესია, ვიდრე იყო ცივი ომის დროს. ყოველ შემთხვევაში იმ დროს კომუნიკაციის არხები მაინც არსებობდა და არ იყო ასეთი ისტერიული რუსოფობია. დღეს ჩვენ ხედავთ, ასე ვთქვათ, გენოციდს სანქციების საშუალებით. სირია არ არის ბოლო წერტილი დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის დაპირისპირებაში, რომელსაც სხვადასხვა ეტაპები ახასიათებდა. ცივი ომის დროს ორბანაკ შორის ხშირი იყო არაპირდაპირი სამხედრო შეტაკებები, ანუ სხვისი ხელით ომი. ქვეყნები, რომლებიც ფაშიზმის წინააღმდეგე ერთმხარეზე იბრძოდნენ მეორე მსოფლიო ომის დროს, მალე მოწინააღმდეგეებად იქცნენ მსოფლიოს მასშტაბით გავლენის სფეროებისათვის ბრძოლაში. ამ მიზნით მოსკოვმა შექმნა ვარშავის ბლოკი. ვაშინგტონმა კი საკუთარი მოკავშირეები ნატოს ალიანსში გააერთიანა. დასავლეთის და აღმოსავლეთის ხანგრძლივ დაპირისპირებაში გადამწყვეტი აღმოჩნდა არა სამხედრო, არამედ ეკონომიკური ფაქტორები. ვარშავის ბლოკის მთავარმა მამოძრავებელმა ძალამ, ეკონომიკურად დაუძლებელმა საბჭოთა კავშირმა არსებობა შეწყვიტა 1999 წელს. საბჭოთა კავშირის გავლენის ქვეშ მყოფ ცენტრალური ევროპის ქვეყნებში, მათ შორის ჩეხეთის რესპუბლიკაში, ტოტალიტარული წარსულის ისტორიულ არტეფაქტებს ცივი ომის მუზეუმები ინახავენ. And the determination of the city of West Berlin. გლობალურმა დაპირისპირებამ, რაც ცივი ომის დროს მტკივნეულად დაისახა მილიონობით ადამიანის ცხოვრებაზე, ახალი ძალით იჩინა თავის საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ. პოსტსაბჭოთა სივრცეზე გაჩაღებული შეარაღებული კონფლიქტები დიდწილად სწორედ დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის არსებულ მოუგვარებელ დაპირისპირებაზე მიუთითებს. 2008 წლის ხუთხიან ომში საქართველოსთან რუსეთმა სამხრეთ კავკასიის პატარა ქვეყნის 1/5-ის ოკუპაცია მოახდინა. მაგრამ ვითარება ევროკავშირის საზღვარზე მყოფ უკრაინაში შესაძლოა უფრო რელევანტური ანალოგია იყოს რუსეთისა და დასავლეთის მზარდი გეოპოლიტიკური დაპირისპირებისა. რუსეთის მიერ ყირიმის ანექსიამ და კონფლიქტმა აღმოსავლეთ უკრაინაში ევროპის საზღვარზე ნატოს სამხედრო ძალების ახალი კონცენტრაცია გამოიწვია. After years of decline after the Cold War, ცივი ომის შემდგომ წლებში განხორციელებული სამხედრო ძალების შემცირების შემდეგ, ამერიკის შეერთებული შტატები აფართოებს სამხედრო ყოფნას ევროპაში და თითქმის 5 მილიარდ ამერიკულ დოლარამდე ზრდის ევროპის თავდაცვის ინიციატივის დაფინანსებას. ასე რომ, შეერთებული შტატები კი არ ტოვებს ევროპას, არამედ პირიქით ბრუნდება ევროპაში. The United States is not leaving Europe, actually it's coming back to Europe. სირიის სამოქალაქო ომი დასავლეთისა და აღმოსავლეთის დაპირისპირებაში ერთ-ერთ ბოლო ფრონტის ხაზს წარმოადგენს. შეერთებული შტატების და მისი მოკავშირეების ამასწინანდელი სარაკეტო იერიშები ბაშარ ასადის სამხედრო ობიექტებსა და ქიმიური იარაღის ლაბორატორიებზე ცხადყოფს, რომ გეოპოლიტიკური დაპირისპირების აღმასვლა სპირალურია. მაგრამ ისიც სათქმელია, რომ საბჭოთა კავშირის კოლაფსის შემდეგ რამდენჯერმე იყო მცდელობა რუსეთისა და დასავლეთის დაახლოებისა, როგორც ეკონომიკურად, ისე გეოპოლიტიკურად. ზოგჯერ იყო წარმატებული თანამშრომლობაც და ურთიერთქმედებაც. თუმცა სირიის გარშემო განვითარებული მოვლენები ცხადყოფენ, რომ ისტორიული მოწინააღმდეგეები კვლავ სახიფათოდ დაშორდნენ ერთმანეთს. Certainly there would be consequences. რა თქმა უნდა, შედეგი მოხვდება. პრინციპში ჩვენ ვკარგავთ ნდობის ბოლონ არჩენებს დასავლელი კოლეგების მიმართ, რომლებიც ამჯობინებენ იმოქმედონ ძალიან უცნაური ლოგიკით. სასჯელი არ არსებობს დანაშაულის გარეშე. Proof is in the punishment.